გამოღვიძების პროცესში ეგო ძლიერ იბრძვის. ყველა რეაქცია, ყველა დამალული გრძნობა, რაც შენახული იყო, გადანახული იყო, ყველაფერი, რაცზეც არ გინდოდა თვალი გაგესწორებინა, რომ არ გტკენოდა, ყველაფერი ამოვა ზევით, ამოიყრება, წამოვა აგრესია, ბრაზი, შეტევები, პანიკები, ყველაფერი ამოიყრება აბსოლუტურად. ეს გააჩნია, ნუ ინდივიდუალურია, მაგრამ დაახლოებით მიმდინარეობს მინიმუმ 3 დღე, ეს ყველაზე კარგ პოზიციაში, ერთი კვირა, ერთი თვეც მიმდინარეობს და ამ დროს სხეულში ხდება მთელი გადატვირთვები, ციება, ცხელება, კანკალი, ძლიერი შეტევები, ასე შემდეგ ძალიან ბევრნაირი რაღაცები ხდება და შემდეგ მიდის ახალი ჩატვირთვები, ახალი კოდების ჩატვირთვები, ანუ ეს იწმინდება ჯერ სხეული, ეს ყველაფერი რო ამოიყრება, ეს აგრესია, ამდენი ბრაზი და დამალული რაღაცა რეაქციები, ამისგან რო განთავისუფლდება სხეული, მე შემდეგ ანუ აუცილებლად უნდა განთავისუფლდეს, თუ არ განთავისუფლდა, ანუ სავსეა ხო, უნდა განთავისუფლდეს, რომ ახალი ჩავიდეს. ამ განთავისუფლების შემდეგ ხდება ახალი კოდების ჩატვირთვა.